აღნიშნული რეგულაცია საჭიროა იმის გამო, რომ როგორც ვიცით, პერიოდული ტექნიკური ინსპექტირების პროცესში ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი ავტოსატრანსპორტო საშუალებების გამართულობასთან დაკავშირებით არის საჭის მექანიზმის შემოწმება. თუ ჩვენ ავტოსატრანსპორტო საშუალებისთვის ამოწმებთ სწორედ ამ მექანიზმს, შესაბამისად აუცილებელია, რომ ეს მექანიზმი იყოს გამართული. რაც შეეხება არსებულ ავტოპარკს, ჩვენ მიმდინარე კვლევებიდან გამომდინარე ძალიან ესე ვთქვა დაკვირვებით ქონდა ისეთი ინფორმაცია და ვიზუალურადაც შესამჩნევია, რომ ძალიან ბევრია რეალურად გადატანილი საჭის მქონე ავტოსატრანსპორტო საშუალებები. ამიტომ ტექ ინსპექტირებას ევრო სტანდარტითაც და ჩვენი რეგულაციის მიხედვითაც აღნიშნული ავტოსატრანსპორტო საშუალებები რეალურად ჩვენ რო გარდამავალი პერიოდი არ დაგვეწესებინა ესეთი ავტოსატრანსპორტო საშუალებისთვის ფიზიკურად ვერ გაივლინენ. ხოლო რაც შეეხება მომავალში, თუ ჩვენ გვინდა რომ ავტოპარკის განახლება მოახდინოთ, აუცილებლად მარჯვენასაჭიანი იმპორტირებული ავტოსატრანსპორტო საშუალებები უნდა შენარჩუნდნენ იმ საჭით მთელი მისი არსებობის მანძილზე, რა საჭითაც შემოვლენ ჩვენ ქვეყანაში. შესაბამისად აქ აკრძალვა ვრცელდება მხოლოდ ახალ პირველად რეგისტრირებულ მანქანებზე, რომლებიც დარეგისტრირდებიან 2020 წლის 1 აპრილიდან. რაც შეეხება მანამდე რეგისტრირებულ ავტოსატრანსპორტო საშუალებებს, ისინი ჩვეულებრივად გაივლიან პერიოდულ ტექნიკურ ინსპექტირებას, როგორც აქამდე გადიოდნენ და მათ არანაირად არ ჭირდებათ ათ და არ არის მისი საჭიროება, რომ საჭე გადაიტანონ. ბევრი კითხვა არის ხოლმე ამასთან დაკავშირებით, რომ უკვე გადატანილ საჭეზე რა უნდა ქნან. ჩვეულებრივად გაივლიან და ეს შეზღუდვა მათთვის არ მოიხსნება, რა თქმა უნდა, 2020 წლის 1 აპრილის შემდეგაც. ანუ კიდევ ერთხელ დავაზუსტებთ, რომ ავტომფლობელები, რომლებიც მოახდენენ ავტომობილების შესყიდვას მარჯვენა საჭით, აუცილებელია, რომ ეს საჭე შეინარჩუნონ 2020 წლის 1 აპრილიდან, ამ თარიღიდან გულისხმობ, შეინარჩუნონ იმ მდებარეობით, რომელი მდებარეობითაც ქარხნულად აქვს მწარმოებელს